მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უფრო სწორად ორაკულის გაშლა, ასეთ თემაზე. როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში? რას გეგმავთ? ეს შეხვედრები იქნება, შეხვედრა იქნება, თუ საუბარი იქნება, დიალოგი, თუ რა იქნება? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული ხვალინდელ დღეს. უფრო სწორად, დღეს ვშლი წინასწარ ხვალინდელ დღეზე და პრემიერა შედგება ორშაბათს თბილისის დროით 8 საათზე, დილის 8 საათზე. ხო, ესე იგი, ორაკული გაიშლება ორ ვარიანტად და ვნახოთ აბა პირად ურთიერთობაში. როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის? პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს ორშაბათ დღეს? რა ხდება ეს? რაღაცებისგან გასუფთავება ხდება ეს ურთიერთობა. შეიძლება რაღაც უსიამოვნება მთავრდება და რაღაცა იწყება, რაღაც ახალი პერიოდი. აი როგორც ოთახს რომ დაგვის ადამიანი და ასუფთავებს და რომ გაწკრიალდება ხო იქაურობა, რაღაც აი ისე სუფთავდება თქვენი რაღაც აი სივრცე, რაც პირად ურთიერთობას ეხება. შეიძლება თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება გადიოდეს თქვენი ცხოვრებიდან, ან შეიძლება აი ეს ურთიერთობა დალაგდეს. გესმით? შეიძლება ეს ურთიერთობა დალაგდეს. რატო ვიფიქროთ ცუდად მაინც და მაინც? ხო შეიძლება რომ გამოსწორდეს ურთიერთობა და აღდგეს მაგალითად. კი ბატონო, რატომაც არ შეიძლება? აბა ვნახოთ, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? აბა ვნახოთ. ხო, აქ ჩანს ესე იგი ესეთი ცოტა დიპლომატიური პოლიტიკა ადამიანის მხრიდან. პოლიტიკა, რომელიც ესე იგი რაღაც ერთს ამბობს, მეორეს ფიქრობს, ერთს ფიქრობს და მეორეს ამბობს და ასე შემდეგ. აი აქ ამოვიდა კვერთხები და აგრეთვე შვიდიანი. რაღაც პრობლემასთან შეჭიდება. მოგარკვა რაღაც პრობლემასთან. ურთიერთობა, რომელიც არის ცოტა პრობლემატური, პრობლემური ურთიერთობა, აი ეს პრობლემების მოგვარება ხდება. და ეს მოგვარება სავარაუდოდ მოხერხდება ალბათ რაღაც ესეთ გაშვებით თქვენი ცხოვრებიდან. რაღაც აი ესე ჩანს. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ეს გაშლა ეხება მამაკაცებს. მამაკაცებისთვის არის ეს გაშლა, ვინაიდან აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი. თქვენთვის მამაკაცებო, ეს ქალბატონი მოიაზრება ძალიან ისეთი მაგიური ქალბატონი, რომელიც ერთგვარ პოლიტიკას ატარებს თქვენთან ურთიერთობაში, ერთს გეუნებად და მეორეს ფიქრობს. ამიტომ ფრთხილად იყავით ასეთ ქალბატონთან. აბა ვნახოთ ახლა, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა ორშაბათი დღის გადასახედიდან. ორშაბათი დღის გადასახედიდან რა არის ეს? ეს რა ინფორმაცია მოვიდა? აქ ჩანს ესე იგი ცხრიანის მონეტების ცხრიანი და ეს ნიშნავს, რომ თქვენ მოკლედ ამ აი ამ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებას მე მგონი უშვებთ ორშაბათ დღეს თქვენი ცხოვრებიდან. რაღაცა გადაწყდება. ეს თქვენ უკვე იცით, უკვე გადაწყვეტილი გაქვთ, უბრალოდ ტაროზე აისახა ეს მოვლენა, ეს ინფორმაცია. თორე თქვენ უკვე ამას გრძნობთ, რომ ეს პიროვნება არ არის გულწრფელი თქვენს მიმართ და რომ აი ეს პირადი თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან უნდა დამთავრდეს, უნდა დამთავრდეს. ორივესთვის ასე ჯობია, ჩემო კარგებო, ორივესთვის. მოდით ვნახოთ ახლა ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ამ ურთიერთობის გაშვებას და ახალის დაწყება. აბა ვნახოთ, ახალი რა მოდის თქვენს ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაში. აქ ჩანს მონეტების ქალბატონი. კი ბატონო, თქვენ ცხოვრებაში შემოდის სხვა ქალბატონი, ძალიან სერიოზული, დამჯდარი პიროვნება, დავნახოთ, სტაბილური პიროვნება და აგრეთვე კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე. თქვენი ურთიერთობა იქნება ძალიან ისეთი კარგი სასიყვარულო ურთიერთობა, თუმცა თავიდან შეიძლება ძალიან ისე დაიწყოს, როგორც აი მოღრუბლულიცა, რომ შეიძლება იყოს რაღაც ესე შავშავი ღრუბლები და მერე გამონათება იწყება. აი რაღაც, იმიტომ რომ თქვენ ცოტა იყოს ხასიათზე, ვერ ახართ, ვინაიდან აი ამ პიროვნებასთან, პირველ პიროვნებასთან თქვენ
როიტყვიან გაგიფუჩდათ ურთიერთობა. აი ინერციით მოყვებათ, აი ეს განწყობა, აი ამ მეორე ქალბატონზე, გესმით? მეორე ქალბატონზე მოყვებათ ინერციით ეს განწყობა. მაგრამ ყველაფერი, დრო ყველაფრის ყურნალია და რა თქმა უნდა გამოიდარებს თქვენს ცხოვრებაში. დავავნახოთ ამ ურთიერთობის დალაგებას, როგორ ხედავს ლენორმანი. ჩემო კარგო, როგორ ხედავს, დავნახოთ. აჰა, ამოხედით აქ თქვენ, რაღაც ახალი ურთიერთობა ჩანს თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ 2 + 8 არის 10 და 10 ციფრი არის რაღაც ერთი ციკლის დასასრული და იწყება რაღაც ახალი თქვენ ცხოვრებაში. ერთი წამით. ეს რა, რაღაცა მოიჩქარის. მოიჩქარის თქვენკენ ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები, თქვენ ჩანხართ აქ კმაყოფილი, რაღაც ახალი სიტუაციით, რაღაც ოჯახთან დაკავშირებით, სახლთან დაკავშირებით. ეს იცით რა არის, ინფორმაცია, რომელიც ცდება უკვე ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს გამოჩნდა ძირითადად თქვენი ძველ ურთიერთობასთან გაშორება და რაღაც ახალი ურთიერთობა. ახალი ურთიერთობა იწყება. აი რაღაც ესე საწესი ნიშნები ჩანს, აი ამ ურთიერთობის. ხო. შემდეგ გადავიდეთ კარიერაზე, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. თქვენს ფინანსურ მდგომარეობას როგორ ხედავს, აბა? ნახოთ ფინანსური მდგომარეობა გადასარევად არის. აი ნახეთ, როგორი წარმატება ჩანს, შემოსავლიანობა ჩანს, სოციუმში თქვენი ურთიერთობა გადასარევი ჰარმონიულია. აბა ვნახოთ კარიერას როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. აი აქაც რაღაც მოიჩქარეს თქვენკენ, შეიძლება უძრავი ქონების ყიდვაც დააპიროთ. ეს არის, ესე იგი, უნაზე ვსაუბრობთ, კარიერა, ფინანსებზე, ბიზნესზე და ფინანსებზე. ეს არის რვიანის თასები. რვიანის თასები, სხვათაშორის აქაც გამოჩნდა ის თქვენი პირადი ურთიერთობა, რომელშიც აი თქვენ ეს, რა ქვია, სიყვარულის სფეროდან რომ გადიხართ, აქ გამოჩნდა. იმიტომ რომ აი ეს თქვენი განწყობა, ხო, აისახება თქვენს ფინანსებზე, თქვენს კარიერაზე, თქვენს საქმიანობაზე, გესმით? აი ემოციები მოქმედებს მაინც. ხო, ნუ ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ ძირითადად კარგად ხედავს. ძირითადად კარგად ხედავს ორაკული თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. შემდეგ ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ, აბა. როგორ ხედავს ორშაბათი დღის გადასახედიდან? და ნერვიულობა ჩანს, ემოციები ჩანს, შემოკარგოა. პირველი ვარიანტი, ესე იგი, თავიდან ბოლომდე სულ ემოციები და ნერვიულობა არის. ორშაბათ დღეს, აი შემოკარგო, აი სამაგიეროდ აი გიმართლებთ თქვენ, ნუ რაღაცა ცოტა ისეთი კვირა იქნება, ცოტა ემოციური კვირა, მაგრამ ეს ერთგვარი დაბალანსება იქნება ფინანსების მხრიდან, იმიტომ რომ ეს ფინანსები თქვენ წაგახალისებთ, იმდენად კარგად ჩანს ეს ინფორმაცია, ფინანსური საკითხი. ფინანსური საკითხი და ისევ აქაც ამოვიდა ქალბატონის მხრიდან აი ესეთი ემოციური გარღვევა. ყველა სფეროში ჩანს რაღაც ქალბატონის აი ესეთი ემოციური უარყოფითი, ემოციური ნეგატიური ზეგავლენა თქვენზე, გესმით? ნუ რაღაცა პატარა რამდენიმე დღე გაგიჭირდებათ აი ამისი გადალახვა. ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ახლა. ქალის მიზეზით თქვენი ემოციური მდგომარეობა, მაგრამ საყვარო თქვენს მხარეს არის. ნუ გეშინიათ, ნუ ნერვიულობთ. სიყვარულით მკვდარი კაცი არ არსებობს, ხო? ერთ ფილმში არის. სიყვარულით მკვდარი კაცი არ არსებობს. ხო, და ის რა ქვია, და ბოლოს მოდით თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს, აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათი დღისთვის, აბა ვნახოთ. ორშაბათი დღისთვის, აბა თქვენი ჩანაფიქრი როგორ ხედავს? შვიდიანის ხმლები, ამ ხმლების შვიდიანი უბრალოდ
აქ არის რაღაცას ელოდებით. აი პირველი ვარიანტი, ვიღაცა კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია დაიჭირა და მოდის და მოდის ძალიან ესეთი ემოციური და ძალიან ესეთი სიტუაცია, ფიქრიანი მღელვარება. ხო, თქვენ ელოდებით რაღაც მესიჯს, წერილს, ნაბიჯის გადმოდგმას და აი ნახეთ, სიყვარულთან დაკავშირებით. აი თქვენი უკვე თქვენი ეს უკვე მომწონს. ეს უკვე მომწონს. თქვენი მხნეობა ჩანს უკვე. აი ნახეთ, უკვე გაძლიერებული ხართ, უკვე ენერგიები მოგდით. სადღაც აი ერთი კვირა გეჭირთ. ამ ერთ კვირაში ყველაფერი გაირკვევა. ყველაფერი გაირკვევა, თქვენც მოძლიერებული ჩანხართ. და მოდით, აბა მე ვიცი, ახლა თქვენ გაინტერესებთ, რომ დაუსვათ ესეთი შეკითხვა ორაკულს, რომ მისგან ნაბიჯები, აბა მისი გადმოდგმული ნაბიჯები, როგორ ხედავს ორაკული. ვნახოთ, მისი გადმოდგმული ნაბიჯები. მისი გადმოდგმული ნაბიჯები, აბა როგორ ხედავს ორაკული. რვიანის თასები. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს ფაქტიურად არის ამ სიყვარულის სფეროდან გასვლის კარტი. ესმით, უკვე წარსულში მოიაზრება ეს ურთიერთობა. აი, წარსულში მოიაზრება ეს ურთიერთობა უკვე. წარსულზე ვსაუბრობთ ჩვენ. აბა ვნახოთ, წარსულის შეცვლა თუ შეიძლება, რამენაირად მოტრიალება ამ პიროვნების მობრუნება. ამ პიროვნების მობრუნება, ну რა გავაკეთო, შემოკარგო, ყველანაირად ვცდილობ, რომ რაღაცა გამოვიყვანო რაღაცა. მაგრამ აბა როგორ გითხრათ, ამ პიროვნების მოტრიალება სხვა მიმართულებით მიდის, გესმით? ეს არ არის თქვენი ბედი, ხო? ეს აშკარად არ არის თქვენი ბედი. მესმის, გინდათ, გიყვართ, მოგწონთ. მაგრამ გასვლა უნდა ამ პიროვნებას და მოკალეთ ახლა. სამყარომ ასე მოინდომა, რომ გავიდეს ეს პიროვნება თქვენგან. მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ, რამდენად თქვენი იყო ეს ბედი? რამდენად თქვენი იყო? ხო შეიძლება ისეთი ვინმე შეგიყვარდათ, ვინც არ არის თქვენი ბედი, ხო? გაეჭიდავეთ ახლა. არ უნდა და. ხო არ ინერვიულოთ, ხო დაიავამყოფებთ თავს, არა? ნახოთ აბა, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი? აქ ამოვიდა ტუზის კვერთხი. კი ბატონო, ამოვიდა ესეთი რაღაცა. ბედთან დაკავშირებით, სხვათაშორის ამოვიდა ბედთან დაკავშირებით. და რა მოხდა? აი, ბედის გვერდით ამოვიდა ეს. აი, ნუ. აჰა, რამდენად არის თქვენი ბედიო? აი, ნახეთ, თუ ეხლა რამე არ ესმის ეხლა ორაკულს და ტაროს. ეს ხო არის კვერთხების ტუზი. ფაქტიურად მოიაზრება ქორწინების ბეჭედია, ხო? ბედნიერება ფაქტიურად. მაგრამ ეხლა ნახეთ ეს რა არის? ეს არის გასვლა. აი ამ ემოციური, აი ემოციური სიყვარულის სფეროდან გასვლა. ფაქტიურად არ არის ეს თქვენი ბედი. რაზედაც ვსაუბრობთ ჩვენ? ეგრეთ წოდებული ბედი, ხო? არ არის ეს თქვენი ბედი. გავიდა წარსულში. ჩვენ უკვე ვსაუბრობთ ეხლა ამას წარსულზე. მოდით ნახოთ ეხლა ძალიან მოკლედ პირველ ვარიანტს კიდევ. პირველ ვარიანტისთვის ამოვიღებ კიდევ ერთ ორ არგანს. თქვენი პირადი ურთიერთობა, ეს უკვე ცდება რაღაცა, მე მგონი სასწავლოდ გაცდა უკვე, რაღაც პერსონალურ გაშლას დაემსგავსა. ორშაბათი დღის პროგნოზი, უფრო სწორად, თქვენი პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღის გადასახედიდან რა გელოდებათ პირად ურთიერთობაში? რა გელოდებათ? აი შემოკარგო, რა გელოდებათ? ბედნიერება. საგრალური ციფრი 33. ეს არის ბედნიერების ციფრი, სამს პლუს სამი, ეს არის მატერიალური 6, 6-იანი ციფრი, ეს არის მატერიალური მატერია, დედამიწის ენერგიები. ეს არის მონეტების 8-იანი, კოსმიური და დედამიწის ენერგიების ერთობლიობა, მუშაობენ თქვენთან მიმართებაში. ოქროს გასაღები, რომელიც პირდაპირ ასოცირდება ბედნიერებასთან და ეს ბედნიერება თქვენს ხელთ არის, როგორც ბურატინოს ოქროს. ბურატინოს ოქროს გასაღების გახსნით ამკარებს და იქითკენ იქნება სხვა ძალიან ბედნიერი სამყარო, ხო? ბედნიერი სამყარო და ეს გელოდებათ თქვენ. ხა რომელი ჯობია? რომელი ჯობია ნერვიულობა ისეთ ადამიანზე, რომელიც თქვენი ბედი არ არის, თუ აი ასეთი ინფორმაცია? დასკრინეთ, შეინახეთ მობილურში, იმუშაოს აი ამ ინფორმაციამ. ეს არის თქვენი პროგრამა პირველი ვარიანტისთვის.
გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. მეორე ვარიანტი. ორშაბათი დღე. მეორე ვარიანტი ორშაბათი დღისთვის, ესე იგი პირველი ვარიანტი იყო მამაკაცისთვის. მამაკაცისთვის იყო ეს ინფორმაცია, ესეთი გასვლა იყო, ესეთი ინფორმაცია წამოვიდა. მეორე ვარიანტი, ნახოთ ახლა, ორშაბათი დღე, როგორ ხედავს თქვენთვის? აბა ნახოთ. ორშაბათი დღე როგორი იქნება? პირადი ურთიერთობები, პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს? აქაც ცოტა არ იყოს პირად ურთიერთობაში, ცოტა ისეთი რაღაც ღელვარი ამინდი ჩანს, აქაც რაღაცა ხდება. აქაც რაღაცა ხდება. გზების გაყოფა ჩანს, რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა ჩანს მამაკაცთან, ქალის და მამაკაცის ურთიერთობა. მამაკაცი ამ შემთხვევაში მოიაზრება როგორც მამაკაცი მეგობარი და არა მეუღლე და ქალბატონიც ასევე დაუქორწინებელი. შემდეგ აქ ჩანს ხმლების ცხრიანი, სადაც ქალბატონმა არ იცის, მე მგონი ეს უფრო ქალბატონის გაშლა, ქალბატონმა არ იცის როგორ მოიქცეს. ურთიერთობა, რომელმაც განიცადა კრახი, ასე ვთქვათ, კრახი. ეხლა ვიღაცას ეს ეცნობა, ეს ინფორმაცია ეხლა ყველაზე არ იქნება, რა თქმა უნდა, ვიღაცაზე რეზონირდება. მოდით ნახოთ ეხლა ორშაბათი დღის გადასახედიდან და როგორ ხედავს, აი აქ გრძნობებს, გრძნობებს როგორ ხედავს. აბა ათიანის მონეტა ჩანს, მონეტები, გრძნობები არის აქ ამ ურთიერთობაში. მაგრამ იცით რა არის დიდმა გრძნობებმაც, იცით ზოგჯერ კონფლიქტი, იცით, როცა განტვირთვა საჭირო წყვილს შორის, აი როცა როგორ გითხრათ, ემოციური, აი დაშორება მაქვს მხედველობაში, გესმით? განტვირთვა სხვადასხვა, რომ დაისვენონ ერთმანეთისგან რა, აი დიდ მანძილზე რომ წავიდეს, მაგრამ თავის ბინაში, ხო, აი წავიდეს, ესეც თავის ბინაში დარჩენ. ერთი ორი კვირა რომ აი ასე იყვნენ და მოენატროთ ერთმანეთი. აგ სამწუხაროდ ეს არისო. მიიყვანეს ეს ურთიერთობა მობეზრებამდე, ერთმანეთის მობეზრებამდე და შედეგიც არის ისეთი. დაჟანგებული ღუზა, რომელიც არის უკვე დრომოჭმული, რაღაც გაციებული სარეცელი და აი აქ დროულად უნდა დაშორებულიყვნენ და ისევ უნდა შერიგებულიყვნენ მერე. დაშორება ზოგჯერ არის როგორც სამკურნალო ურთიერთობის შესანარჩუნებელი საშუალება, დროებითი დაშორება. ისე იყო აქ გრძნობები, ძალიან დიდი გრძნობები იყო ამ წყვილში. აბა ნახოთ ამ წყვილის აღდგენა, ამ წყვილის ურთიერთობის აღდგენა როგორ ჩანს. ხო, აქ ურევია უკვე მესამე პიროვნება ქალბატონის სახით. რაღაც ისეთი დიპლომატიური ურთიერთობა, ისა დიპლომატიური ჩარევა ჩანს, რაღაც ისეთი ეშმაკური პოლიტიკა გატარებული ქალბატონის მხრიდან. ეს არის კვერთხების დედოფალი და ასე თქვენ საფრთხილო მოსაფრთხილებელი ქალია ეს კვერთხების დედოფალი. დასტაში, საერთოდ ტაროში კვერთხების დედოფალი მოიაზრება როგორც ყველაზე მაგიური ქალი. მას შეუძლია მაგიის გაკეთებაც, ტელეპათიური ნიჭიც აქვს. აი მოკლედ რა, ძალიან ძლიერი ქალია. და ნახოთ აბა ამ ურთიერთობის მაინც აღდგენის პერსპექტივა, ამ ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ჩემო კარგო, ეხლა მეორე ვარიანტზე ვსაუბრობ. ნახეთ, ამოვიდა არკანი, რომელიც უკვე მოიაზრება წარსული, წარსულში. ჩვენ წარსულზე ვსაუბრობთ უკვე. ეს არის წარსულში გადასული ურთიერთობა. კარგით, კი ბატონო, როგორც პირველ ვარიანტში, ისე აქაც რაღაც ერთი ურთიერთობა მთავრდება, ხო? მოდით ნახოთ ახლა ორშაბათი დღის გადასახედიდან. აი ამის მერე ეს არის წარსული და ამის მერე ხო ხომ არის მომავალი, ხო? მომავალი გრძელდება ცხოვრება ყველაფერი. აი თქვენი მომავალი. მომავალი. მოდის თქვენკენ ბედნიერება. უფრო სერიოზული მამაკაცი, შემდგარი თავისი როიტყვა მენტალიტეტით ეს პიროვნება. ოჯახთან დაკავშირებით, წინადადებით ეს მამაკაცი მოდის თქვენთან, თქვენს ცხოვრებაში. ამ მამაკაცთან ერთად მოდის, აი იცით როგორი ცხოვრება, აი კარგი, უზრუნველყოფილი ცხოვრება, ბედნიერი ცხოვრება თქვენთვის. აი ნახეთ მეორე ვარიანტისთვის. ამოვიდა ფორტუნა, რა თქმა უნდა.
პირველში არ გაგიმართლათ, მეორეში გიმართლებთ. მეორე ვარიანტისთვის, ორშაბათი დღის გადასახედიდან, აი, ესეთი ინფორმაცია ჩანს. პირველთან არ გაგიმართლათ, მეორეა სასწაული. მეორეა სასწაული. ასე რომ, არიდადოთ, არინაღლოთ, ძალიან თავისუფლად არხინათ გაუშვით ის თქვენი ძველი სიყვარული წარსულში. შემდეგ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები მეორე ვარიანტისთვის. ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე, ნახეთ, ბედნიერება. ბედნიერების არკანი ამოვიდა. კი ბატონო, ცხრიანი ციფრი 9, სამყაროს თანადგომა. ას მართალია ცოტა ემოციური გარღვევა ჩანს ქალბატონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ქალბატონი ნუ გაგიკვირდებათ პირად საკითხებში, ხო ამოვიდა. თქვენ ამოხვედით პირად საკითხებში. ხო. შემდეგ დამა აი ეს ერთი წამით ეს რა არის? აი ამოვიდა აქაც. ესე იგი კარიერაში, ხო, კარიერაში. აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, თქვენი ფინანსური მდგომარეობა, როგორც ბიზნეს ვუმენი. Ну, რაღაცა საქმე კარგად გამოგდით, ეს არის ერთგვარი, აი, რომ დაიწყნაროთ ნერვები, რაღაცა ისეთი სიმშვიდეს გაძლევთ. Თუ პირად საკითხებში, აი, პირველთან არ გაგიმართლებთ, სამაგიეროდ საქმეში გიმართლებთ, მაგრამ მეორე პიროვნება, რომელიც გამოჩნდება თქვენს ხორებაში, იქნება რაღაცა სასწაული ბედნიერების მონტანი თქვენთვის. მოდით ახლა ვნახოთ, ჩანაფიქრი ვნახოთ ორშაბათი დღისთვის, ჩანაფიქრი თქვენი. თქვენი ჩანაფიქრი ვნახოთ ორშაბათი დღისთვის, რასაც თქვენ გეგმავთ. ვნახოთ. რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათი დღისთვის, აბა, როგორ ხედავს ორაკული? მეორე ვარიანტი. ახლა ნახეთ რა ხდება აქ, რა არის ეს? ეს არის კვერთხების ცხრიანი. რაღაცა საქმე გაქვთ ჩაფიქრებული და იქ თქვენ გაფრთხილებთ. ორაკული რომ იმოქმედოთ ფრთხილად, წინდახედულად, გესმით, წინდახედულად, ვინაიდან ყოველთვის არის მოსაუდნელი რაღაც საფრთხე. აბა ნახოთ, მაგრამ იცით რა, უფრო უმეტეს შემთხვევაში ეს უფრო მოგებაა. მოგებულს ნიშნავს, იმიტომ რომ თქვენ ფაქტიურად გაგაქვთ ლელო, ასე ვთქვათ, ცხრიანი კვერთხები, ეს არის მთელი ენერგია, რასაც თქვენ ხარჯავთ აი ამ თქვენ ჩანაფიქრში და ფაქტიურად ნახევარზე მეტი უკვე შესრულებული გაქვთ. ნახევარზე მეტი უკვე გაკეთებული გაქვთ ამ საქმეში. მიღწეული გაქვთ უკვე. და ნახოთ აბა. აი თქვენი ჩანაფიქრი და თქვენ, აი, დღის გზაზე, ფორტუნა. ციფრი 7-იანი. ციფრიანი, მე ციფრი 7-იანი, რომ ესე იგი თქვენს თავში დარწმუნებული ხართ. რომ ეს შეიძლებათ, რომ ეს შეძელით. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, მეორე ვარიანტი, პირველი ვარიანტი და ასე შემდეგ და სხვადასხვა თემებზე საუბარი, ორაკულისგან პროგნოზი ინფორმაციები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს ორაკულის გაშლა, ესეთი ინფორმაციებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც მითითებულია აპლიკაციები, რომელი აპლიკაციაც გაქვთ, რომელიც გეხერხებათ, თუ როგორ გითხრათ, რომელიც პრაქტიკაში გაქვთ უფრო. Viber, WhatsApp, Messenger, Skype. დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენი შეკითხების საფუძველზე გაიშლება ტარო. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამაზე უკვე პირადად მოგახსენებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული ორშაბათი დღე გქონოდეთ. წარმატების და ბედნიერების მომტანი ორშაბათი დღე. ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.